Საერთაშორისო უფლებადამცველი ორგანიზაციები Human Rights Watch და Amnesty International საქართველოს ხელისუფლებას მოუწოდებენ სამედიცინო ჩვენებების საფუძველზე მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლების საკითხს გადახედონ. ორგანიზაციები საქართველოს იუსტიციის სამინისტროს ერთობლივი წერილით მიმართავენ. მიხეილ სააკაშვილისთვის ადეკვატურ სამედიცინო დახმარებაზე უარის თქმა შეიძლება გაუთანაბრდეს წამებას ან სხვა სასტიკ არაადამიანურ ან ღირსების შემოხელ მოპყრობას და მის სიცოცხლეს სერიოზული რისკის ქვეშ აყენებს. სამედიცინო დახმარებაზე მიზან მიმართულად უარის თქმის შედეგად პატიმრობაში მყოფი სიკვდილი არის სიცოცხლე. Sucanul a cuit arat să dăm însu plebata să arată șorisul canum de blobit. Serosul dar gol să armuat gen. Să cartul scheli su plebam să strapotul de amigo zome bi să cașulis. Ceam tot bi zdesat savat mai șoris gani hilos misi cata bi su pleba să medicină ce ne bitați cadeps. Amnesty Internationalis Ahmusal Europis de Centralul Iaziz directoris modgile Denis Krivoshevi. Batim roba ar unda nișnavde să zic dilogane ce în mașină o desas gang urne batim comare oba tragicul at patalul ihteba. Să cartul scheli su plebam cu ecnisis hlis amarti sistemis am aspectis umanizația de sarte șorisul standard. Tan șesa va misoba și mogoana unda șezlos. Matunda daiți conisetii sam cu nalo sașoale bebis mițo de barom leviți uzrunul copen dau cu nebliu sa mețin da hmani bazda sa cerobi șem troa și toalți neps nebis miri adameni spatim robi de încata vi suprebas vi se geam tovi scomare obis gamă patim roba și dar ce ne arșe uzli ați hadeps Human Rights Watch Europi se da centralul azi directorii Hugh Williamson.